ქრისტიანულ ღვთისმეტყველების ერთ-ერთ უმთავრეს ცნებას ცოდვა წარმოადგენს. ცოდვა ყოფითი გაგებით ყოველთვის ჩვეულებრივ სასაუბრო მეტყველებაში უკავშირდება დანაშაულის ცნებას. შეცოდა, ესე იგი, რაღაც დააშავა ადამიანმა. და არა მარტო ყოფითი გაგებით. ცოდვა ასოცირდება დანაშაულთან გარკვეულწილად რელიგიური გაგებითაც. Да, მოიაზრება არა მარტო იურიდიულ, არამედ ეთიკურ პლანშიც. მაგრამ ქრისტიანობამ ცოდვის ცოდა სხვაგვარი გაგება შემოიტანა. ქრისტიანობისათვის ცოდვა უპირველეს ყოვლისა ონტოლოგიური ფაქტია, რომელიც ადამიანის არსებობის ყველაზე ფუნდამენტურ ძირებს ეხება. და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება იგი ეთიკური თუ იურიდიული სახის პრობლემა. ამაზე კარგად მიგვითითებს თვით სიტყვის ეტიმოლოგია. ცოდვა, რომელსაც ბიბლიაში ძველ ებრაულად ეწოდება ხეტ და ასევე მისი ბერძნული თარგმანიც ამარტია, უპირველეს ყოვლისა ნიშნავს არა დანაშაულს ვინმეს ადამიანის, ან თუდაც ღვთის წინაშე შადენილად დანაშაულს, არამედ უპირველეს ყოვლისა ეს ნიშნავს როგორც მიზნისაცდენას, მიზანში ვერ მორტყმას, შეცდომას. კარგად გამოხატავს ამ სიტყვას რუსული სიტყვა პრომახ. ესე იგი, ცოდვა არის ის, რაც პიროვნებას გონია, რომ სწორია, რომ მართლად აკეთებს ამა თუ იმ ქმედებას, ამა თუ იმ ფიქრს, ამა თუ იმ აზრს, ამა თუ იმ სიტყვას მართლად ამბობს. სინამდვილეში კი ეს გზა მისგან არჩეული სიტყვითი, აზრითი თუ მოქმედებითი სინამდვილეში არის მცდარი. აი ამ გაგებით არის ნახმარი ეს სიტყვა ბიბლიაში, ებრაულად ხეტ, ბერძნულად ამარტია, სვათაშორის რუსული სლავური, ზოგადი სლავური სიტყვა გრეხიც, ზოგიერთი განმარტებლის, თუმცა მას ყველა არ ეთანხმება, მიხედვით წარმოდგება სწორედ ოგრეხისაგან, რომელიც სწორედ გზის გამრუდებას, აცდენას, განსხვავებული გზით სულას ნიშნავს. ზოგიერთი აღნიშნავს, რომ ეს მოდის ძველი სლავური სიტყვიდან გრეს, რაც წვას ნიშნავს, რომელიც გამოწვეულია სიცხვილის შეგრძნებით. ყოველ შემთხვევაში, ასე თუ ისე, უმთავრესი და ყველაზე ფუნდამენტური, რაც არის ებრაულადაც და ბერძნულადაც, სწორედ ამგვარად განემარტება ცოდვა. რაც შეეხება ქართულ ენაზე ტერმინ ცოდვას, ამის თაობაზე პირადად მე არ წამიგითხავს ამ სიტყვის ეტიმოლოგია. ჩემის აზრით, ისევ ყოფის ცხოვრებიდან თუ ავიღებთ, ცოდვა უკავშირდება ჩემის აზრით ცოდოს, ვიტყვით რომ ცოდვა რომელიმე ადამიანზე, ანუ საცოდავია, შესაბრალისია. აი ესეც მე მგონი გარკვეულწილად მიუთითებს იმ ადამიანის, იმ პიროვნების მდგომარეობაზე, რომელიც ცოდვას ჩადის. ანუ შესაბრალისი იყო, ცოდო იყო ადამი, მას შემდეგ, რაც მან შესცოდა. ესე იგი, აირჩია არასწორი გზა. როგორც მამები ამბობენ, ცოდვა ეს არის მიდრეკა არარსებულისაკენ, სიცრუისაკენ. ამდენად, ცოდვა ადამიანის ყოფიერების ყველაზე ფუნდამენტურ პრინციპებს უკავშირდება, რომელიც, როგორც აღარ აღნიშნეთ, შემდგომში იწვევს უკვე ეთიკურ დარღვევებს და შესაბამისად დანაშაულსაც. აი სწორედ ცოდვა, როგორც ადამიანის არსებობის, მისი ყოფიერების გაუგუღმართება, გაუგუღმართებული მდგომარეობისაგან მისწრაფება, არის საფუძველი ყოველივე იმისა, რასაც შემდგომში ყოფითი გაგებით ცოდვა ეწოდება. ცოდვა, რომელსაც ყველა ჩანთაგანი ყოველი ფეხის გადადგმაზე ჩავდივართ, გადადგმისას ჩავდივართ ჩვენი ცხოვრების მანძილზე. აქ საინტერესოა კიდევ ის ფაქტი, რომ ცოდვის, როგორც იურიდიული აქტის გაგება, საკმაოდ მყარად არის დამკვიდრებული ძველ აღთქმაში და შემდგომში დღეს უკვე კათოლიკურ სამყაროში, დასავლურ ქრისტიანობაში. მართლაც თუ ძველ აღთქმას გადავავლებთ თვალს, იქ ვხედავთ, რომ ცოდვა, როგორც პიროვნული, ისე ებრაელის მიერ ჩადენილი, მოიაზრება როგორც იურიდიული აქტი, როგორც დანაშაული რაღაცა მცნების წინააღმდეგ, რომელიმე მცნების წინააღმდეგ.
რის შემდეგაც ხდება დასჯა როგორც პიროვნებისა ასევე მთელი ერისა. ამის მაგალითი უამრავია და ფაქტობრივად მთელი ძველი აღთქმის ისტორია სწორედ ამის ისტორია. ცოდვის, სინანულის, აღდგენის, კვლავდაცემის, კვლავაღდგენის ისტორია. ასევე იურიდიულად და ყოველივე ამას ძალიან დიდი მაგალი ანთროპომორფული დაღიაზეს, რომ ღმერთი მოიაზრება ძველ აღთქმაში უპირველეს ყოვლისა როგორც დამეჯელი პიროვნება, როგორც იურიდიული მსაჯული, რომელიც წაახალისებს მორჩილს და სჯის ურთს. ამგვარი იურიდიული გაგება ნიშანდობლივია კათოლიციზმისათვის. ნიშანდობლივი იყო იგი თავიდანვე დასავლური ეკლესიისათვის, რაც ერთი მხრივ ძველი რომაული იურიდიზმის გავლენის შედეგია და მეორე მხრივ თვითონ კათოლიკური ღვთისმეტყველების მცდარი წანამძღვრებიდან გამომდინარეობს. ესე იგი, კათოლიციზმის მიხედვით ადამიანი ცოდვას ჩადის ღვთის მიმართ. აი ასეთი გაგება მართლმადიდებლობისათვის საერთოდ მიუღებელია. ადამიანი ღვთის წინაშე კი არ ჩადის დანაშაულს, ღმერთს კი არ შეურაცხყოფს, არამედ პირველ რიგში დანაშაულს ჩადის საკუთარი თავის წინაშე. ცოდვა დანაშაული კი არა, ავადმყოფობაა, სატკივარია ადამიანისა, რომელიც სინანულით უნდა გამოსწორდეს, სინანულით წარიხოცოს, ცხოვრების სტილის შეცვლით უნდა გამოიხატოს. თვით სინანულის ბერძნული ეკვივალენტი მეტანია, ძველი გამოთქმით მეტანოია, ნიშნავს სწორედ გონების ცვალებადობას. ესე იგი, ადამიანში რაღაც, ადამიანის გონებაში რაღაც კარდინალურ ცვლილებას, ძველი გზის დაგმობას და ჭეშმარიტების გზის სიარულს და არა მონანიება იმ გაგებით, როგორც ეს დასავლურ ქრისტიანობას ესმის, რომ ადამიანს შეუძლია უფლის წინაშე თავი მიმართლოს, როგორც დამნაშავემ, კრიმინალმა და ამგვარად გამოისყიდოს ცოდების. ეს არასწორი სწავლება დაედო საფუძვლად სწორედ სატისფაქციის თეორიას, ანუ უფლის დაკმაყოფილების თეორიას, რომელმაც თავის მხრივ წარმოშვა უკვე ისეთი მახინჯი ფორმა ცოდების მიტევებისა, როგორც იყო ინდულგენციებით ვაჭრობა. რომ ასევე მეორე არასწორი წანამძღვრის მიხედვით, რომელიც კათოლიკურ ეკლესიაშია, წმინდანებს აქვთ ზედმეტი დამსახურებანი. ესე იგი, წმინდანებმა მათი აზრით ჩაიდინეს უფრო მეტი დამსახურება, უფრო იმაზე მეტი, ვიდრე თავისი საკუთარი ცხონებისათვის, საკუთარი გაღვთობისათვის იყო საჭირო. და ის შემდგომ რაღაცნაირად ამ ზედმეტ სიკეთეს, ზედმეტ სათნოებებს უნაწილებენ სხვა ცოდვილ ადამიანებს. და როგორც გითხარით, ეს ამ მიტევებამ, კათოლიკური ეკლესიის მიერ ცოდვილთათვის ცოდვების მიტევებამ ყველაზე მაღინჯი ფორმით გამოხატულება ხოვა სწორედ ინდულგენციებით ვაჭრობაში, რომ რაღაცა გარკვეული საფასურის თანახმად შეუძლია ადამიანს გამოისყიდოს ცოდვა. მსგავსი რამ მართლმადიდებლურ ქრისტიანობაში წარმოუდგენელია, რადგანაც თავისთავად გამოირიცხება იურიდიზმი. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჭეშმარიტად ქრისტიანული სწავლებით ცოდვა ეს არის ავადმყოფობა, სნეულება, ჩადენილი საკუთარი თავის მიმართ ქმედება და არა დანაშაული უფლის წინაშე. შეიძლება ცოტა თამამი ნათქვამია, რა თქმა უნდა, ეს ცნების დარღვევაც არის, მაგრამ იურიდიული პლანი, ისევე როგორც ეთიკური, აქ მეორეულია. მთავარი არის მისი არსობრივი თავისებურება, რომ ის არის სნეულება ადამიანისა და შესაბამისად მას თან სდევს არასწორი ეთიკური ქმედება და ხშირად დანაშაულიც. იმიტომ რომ ცოდვა ყოველთვის დანაშაული არ არის, კრიმინალი არ არის. მაგალითად, აუარებელი ცოდვა ისეთი ფიქრის მიერი, აზრის მიერი, ხშირად ქმედების მიერ, რომელიც დანაშაულს არ ეწვევს და მას არ ეწოდება დანაშაული კრიმინალის ენაზე, იურიდიულ ენაზე. ცოდვასთან ძალიან დიდ კავშირში ასევე პირდაპირ კავშირშია სიკვდილი. პავლე მოციქული როგორც წერს, ერთი ცოდვის ძალით შემოხვდა სოფელში სიკვდილიო. სიკვდილი თანამდებია ცოდვისა. სიკვდილი განპირობებულია ცოდვის მიერ. ამის თაობაზე, როგორც მოგახსენებათ, თავიდანვე აუწყა უფალმა, როდესაც აუგრძალა ცნობადის ხის ნაყოფის
შეჭმა ადამს, რომ თუ კი იგი შეჭამდა, იგემებდა ამ ნაყოფს, სიკვდილისა მოკვდეთო, ასე უთხრა. ეს ორმაგი სიკვდილის გამოყენება ებრაული ენის გრამატიკის თავისებურებაა. ასე რომ, ბიბლია ნათლად გვიჩვენებს, რომ ცოდვას შედეგად სიკვდილი მოხვდება. და რომ როგორც ცოდვა, ისევე სიკვდილი ადამიანის ბუნების გაუღმართებაა, არაბუნებრივი მდგომარეობაა. ცოდვილი ადამიანი აუცილებლად უნდა მოკვდეს. აქვე სწორედ აქედან აიხსნება ის ფაქტი, თუ რატომ ეშინია ადამიანს სიკვდილის. ადამიანისათვის სიკვდილი რომ ბუნებრივი არსებითი ყოფილიყო, მას არ შეეშინდებოდა. და სწორედ პარადოქსულობაც ისაა, რომ სიკვდილი არ არსებობს, სიკვდილი არაბუნებრივი მდგომარეობა ადამიანის ყოფიერებისათვის და აი ამიტომაც ეშინია ადამიანს სიკვდილისა. ამიტომაც წელს იგი მის წინაშე. განსხვავება არის კიდევ კათოლიკურსა და მართლმადებლურ სწავლებებს შორის ამ კუთხის ის, რომ კათოლიციზმში პირველი ცოდვა, ადამიანის ცოდვა არ განიხილება როგორც ადამიანის ტრაგედია. იქ არის, იქ უფრო შემსუბუქებულია ცოდვის შედეგები. კათოლიკური სწავლების მიხედვით თითქოს მხოლოდ ღვთაებრივი ზებუნებრივი მადლი მოაკლდა ადამიანს და ადამიანის ძალისხმევით და ეკლესიის დახმარებით მას კვლავ შეუძლია აღდგომა. საპირისპირო გომარობაში ჩავარდა პროტესტანტიზმი. პროტესტანტიზმის მიხედვით, ყველა მისი განშტოების მიხედვით და განსაკუთრებით კალვინიზმისთვის, ცოდვიდაცემა, ადამიანის ცოდვიდაცემა და კაცობრიობის ცოდვიდაცემა ზოგადად, ეს არის ქაოსში ჩავარდნა, ქაოსში დანთქმა, უბედურება, რომელსაგან თავის დაღწევა ადამიანს არ ძალუძს და მთლიანად მინდობული უნდა იყოს ღმერთზე. ესე იგი, ადამიანის ცხონება აბსოლუტურად არის ღვთის ხელში. ადამიანს ცხონების გზაზე არაფრის კეთება არ შეუძლია. აქედან გამომდინარეობს სწორედ პრედესტინაციის თეორია. ანუ წინასწარ განსაზღვრულობის თეორია, რომლის ჩანასახებიც პროტესტანტებში არსებობდა თავიდანვე, ლუთერის დროიდანვე და იგი უკიდურესობამდე მიიყვანა კალვინმა. რომლის სწავლების საბოლოო შედეგი არის ის, რომ მისი მტკიცებით ღმერთმა წინასწარ გამოარჩია ისინი, ვინც ცხონდება და ისინიც, ვინც წარწმედისთვის არის განწირული, მიუხედავად მათი მცდელობისა, მათი თავგამოდებისა, მათი კეთილი საქმეებისა, მათ არაფრის შეცვლა არ შეუძლიათ. ეს არის უკვე ფატალიზმის დამკვიდრება ქრისტიანობაში. ფატალიზმისა, რომლის წინააღმდეგაც იბრძოდა ქრისტიანობა, როგორც წარმართული მოვლენისა, როგორც ანტიკური ცნობიერებისათვის თანამდები ფენომენისა.